ივანიშვილის დანაპირები გადაყვა იმას, რომ ბოლო რამდენიმე წელია მას აქვს პანიკური შიში ძალაუფლების დაკარგვის, საკუთარი სიმშვიდის და სტაბილურობის დაკარგვის და ამიტომაც განიხილავს ნებისმიერ ვერსიას, ნებისმიერ გზას ამ ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ვერ შეინარჩუნებდა ის ძალაუფლებას პროპორციული სისტემის პირობებში? პროპორციული სისტემა, როგორც კი დაანონსა ბატონმა ივანიშვილმა, იმავე დღეს თქვი, რომ თუ მაინც პროპორციული წესით ჩატარდებოდა 20-20 არჩევნები, ეს იქნებოდა მზაკრული არჩევნები, იმიტომ რომ ის გამოიყენებდა არა უბრალოდ თავის ფულს, რასაც აქამდე აკეთებდა, არამედ უსაშველოდ ბევრ ფულს. ის გამოიყენებდა არა უბრალოდ სუსის რესურს, არამედ გამოიყენებდა ყველაფერ შეუძლებელს და შესაძლებელს, იმიტომ რომ შვენივრად აცნობიერებდა, რომ სასწორზე იყო ერთი მხრივ მისი უსაფრთხოება და მეორე მხრივ ყველაფერი ერთად ჭირსაც წაუღია. მე არ ვაჭარბებ, იმიტომ რომ კარგად ვიცი ამ პოლიტიკური ძალის და ამ კერპთაყვანის მცემელი ლიდერის ანატომია